გაგრძელებ ვიდეოების ჩაწერას, უფრო სწორად ვიდეოს ჩაწერას, მეორე ვიდეო იწერება აი ასეთ სიტუაციაში. ანუ მინდა გითხრათ, ესე იგი დღის სამი არკანი, როგორი დღე იქნება? როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე? ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. დღის სამი არკანი, ინფორმაცია ოშოძენ ტაროსგან. ვნახოთ, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს დღეს. თქვენს იმ დღეს, რომელ დღესაც ნახავთ აი ამ ვიდეოს. ვნახოთ, აბა როგორ ხედავს. დღის იღბლიანობა, აი ასე ვთქვათ, დღის იღბლიანობა. დღის იღბლიანობა. ой, кацоват. ძალიან კარგი იქნება თუ წარსულიდან გამოხვალთ და ახლებურად შეხედავთ რაღაც მოვლენებს. ეს არის აუცილებელი. გარდა ამისა, კიდევ ჩანს აქ გაცნობიერებულობა. თქვენ აქამდე თუ რაღაცას ვერ ხედავდით, ეხლა უფრო თითქოს გამგრძნობიერებული ხართ, უფრო ახლებურად ხედავთ და იცით ალბათ მოგიწევთ აი იმ ქურქის შემოცლა, ან იმ ნიღბის მოცლა, რომელმაც წარმატება ვერ მოგიტანათ. რაღაც ახლებურად უნდა შეხედოთ მოვლენებს, თქვენი შეხედულებები უნდა შეიცვალოთ რაღაცა მოვლენების მიმართ, რაც მაგალითად ადრე უფრო განერვიულებდათ, ეხლა უნდა მიიღოთ როგორც აი ესეთი მოცემულობა, რომელიც აუცილებელია, თქვენია და სამყაროში ყველაფერი არის ისე, როგორც არის საჭირო იმ მომენტში. და რაც ჩვენ გვეძლევა, აი ისე არის საჭირო. და მესამე აქ ჩანს პირველი არკანი, რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ახალი ციკლი. შეიძლება ეს იყოს ახალი ურთიერთობა, შეიძლება ეს იყოს ახალი სამსახური, კარიერა, ბიზნესი, ახალი. ყველაფერი ახალი და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ აი აქ სიბნელია უკვე არ ჩანს. ეს არის ესე იგი ლოტოსზე დამჯდარი ადამიანი, რომელიც სამყაროსკენ იყურება. სამყაროს თანადგომა გაქვთ. მინდა გითხრათ, რომ ბედი როგორ გითხრათ, იღბლიანი დღე იქნება ის დღე, როცა თქვენ ნახავთ ამ ვიდეოს. ასე რომ მოდით აბა ერთ არკანსაც ამოვიღებ კიდევ და ნახოთ, დავადასტუროთ ეს თქვენი იღბლიანობა. აღჩეხო კარგად. დავადასტუროთ ეს თქვენი იღბლიანობა. აი აქ ჩანს ცოტა სტრესული მდგომარეობა გაქვთ. და ამ სტრესულ მდგომარეობას რა მოყვება ვნახოთ. რა მოყვება? შეგიძლიათ ენდოთ სიტუაციას, შეგიძლიათ ენდოთ იმ დღეს, როცა თქვენ ამ ვიდეოს ნახავთ. ეს ხვალ იქნება, დღეს იქნება თუ როცა იქნება. შეგიძლიათ ენდოთ სიტუაციას, თქვენ სამყარო გვერდით გიდგათ. შეგიძლიათ იმოქმედოთ თავისუფლად. ეს არის ნდობის არკანი. აი ნახეთ, აი ესეთია ნდობა. და ვნახოთ დღის ჩანაფიქრი, როგორ ჩანს თქვენთვის. დღის ჩანაფიქრი არის შესანიშნავი. ეს არის დედოფალი, ყვავილობა. ეს არის წარმატება, შეიძლება ქალბატონებისთვის ძალიან კარგი სასიამოვნო ინფორმაცია იყოს, ვინც ელოდება მაგალითად დაფეხმძიმებას. ეს არის ის არკანი, რომელიც მიუთითებს აი სწორედ ამას, შვილის სკოლას მომავალში. შეიძლება მეორე ვარიანტიც, ინფორმაცია წარმატებაზე, კარიერული წარმატება, ახალი სამსახური, რაღაც უძრავი ქონების შეძენა, რაღაცა კარგი, ყველაფერი კარგი. უკვე დაგვიბნელდა, შეგახსენეთ, რომ ექსტრემალურ სიტუაციაში გავშალე ტაროს კარტი ორი ვიდეო ზედიზედ. და მინდა გისურვოთ ბედნიერი დღე, წარმატებული დღე ქონოდეთ ყველა მიმართულებით და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, ტაროს არხის მიმართ. ეს აუცილებელი, ეს მადლიერების გამოხატვა. მოიწონეთ ვიდეო და აგრეთვე შეგახსენეთ შემ ტელეფონის ნომერს, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოესურვება. 599577433. ვიმეორებ 599577
სამი ოთხი სამი და მერეკეთ დამიმეზიჯეთ და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გაიშლება და რომ თქვენსავე შეკითხვებზე თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული ასე მუშაობს ტავრო ყოველდღიურ ცხოვრებაში. ბედნიერი დღეები ქონოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.